თელავივის ქუჩებში ათასობით მომიტინგე გავიდა. მათ მთავარი გზატკეცილი გადაკეტეს. მოქალაქეების ბრაზი ქალაქის პოლიციის უფროსის იძულებით გადადგომას მოჰყვა. პოლიციის უფროსმა თანამდებობა პოლიტიკური ჩარევის მოტივით დატოვა. მემარჯვენე მთავრობა პოლიციისგან მოითხოვს, რომ ანტისამთავრობო გამოსვლების დროს უფრო მეტი სიმკაცრე გამოიჩინოს. ამასთანავე ისრაელში საპროტესტო აქციები პერმანენტულად მას შემდეგ იმართება, რაც ბენიამინ ნეთანიაჰუს მთავრობამ სასამართლო რეფორმის შესახებ განაცხადა.